Actis that Labisin Catholicos Patriarch Mazala Dobrevic Medebebic Idebert Haldag Mosakura Kadag Bissasilia Murum Karalechim Mukhtar incident Summer Swinotoda. Irtmanetis Sema Quebisrola Dayara Ridamu Krebakola Daushobelia, Pzana Utmindes Madaunet Ares Madres Samebashi. Patriarchis Quintina Quirastala Histrolis Daushobloba Zekadaga, Akhli Quebisroli Shesaheb Gaigo. Ilia Murum Helisuplebas Opposites Quella Partis of Sadamo Kalakevs Mimarta Destrova, Skafsiram Agar Gai Meuron. Magram არის კიდევ სხვა შეხედულება. Მე მინდა შევეხო ეს ძალიან ტკივნეულ საკითხს, რომელიც აწუხებს ჩვენს ერს. Ეს არის დამოკიდებულება ადამიანთა შორის და დამოკიდებულება პარტიათა შორის. Ჩვენ მოგდის უარესი ამბავი, ესვრიან ქვებსო, მე მინდა მივმართო ყველას, არავითარ შემთხვევაში ეს არ უნდა გააკეთოთ, ეს არის სირცხვილი, როგორ ბედავს ადამიანი, რომ იღებს ქვას და არ ტყავს სხვა ადამიანს. Იმედი მაქვს, რომ ამას აღარ გააკეთებენ ქართველები. Თქვენ შეგიძლიათ შეხვდეთ ერთმანეთს, შეგიძლიათ ესაუბროთ, იკამათოთ, მაგრამ ცემა და მის უმეტეს ქვებით ცემა და დარტყმა და იარაღით, მის უმეტეს იარაღის გამოყენება ყოვლადაუშვებელია.